ძალიან მიხარია, რომ ესე დაემთხვა ტიტების ფესტივალს მეფის დღე. ყველა არის ასე საოცარ განწყობაზე დღეს. ნახავთ ესე მხიარულობას, განსაკუთრებით მეფის დღეზე, იმიტომ რომ ზოგადად ამსტერდამი ძალიან წყნარი არის, მეგობრებო, ასე რომ დღეს არის ესეთი შრიამული და მუსიკა. Hello. Happy King's Day. Happy King's Day. ზიანათებს. და ესეთ ნარინჯის ფერებში მიხარია, ცხოვრება ძალიან მაგარია. ასეთი არის ამსტერდამი, ფერადი, ლამაზი, ციცოცხლით სავსე და განსაკუთრებით კი მეფის დღეს. მე ძალიან კმაყოფილი ვარ ამსტერდამში ვიზიტით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენი კომენტარები. დამწერეთ, რას ფიქრობთ, მოგეწონათ თუ არა ვლოგი. როგორი წარმოდგენა დაგჭათ ქალაქ ამსტერდამზე, ძალიან მაინტერესებს. თუ გსურთ იხილოთ მსგავსი კონტენტის ვლოგი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, მეკითხები და გემშვიდობებით, აბა კარგად.